გამარჯობათ. მე ვარ დავით თიბელაშვილი. თბილისში ვმუშაობ უძრავ ქონებაზე, გაყიდვებისა და გაქირავებაში. ჩემი პლატფორმა არის Rent in Tbilisi. შეიძლება უკვე გინახეთ ჩემი ვიდეოები Instagram-ზე ან Facebook-ზე ან Telegram-ზე. აი თქვენს წინაშეა ეს ვიდეოები. დღეს მინდა მოგიყვეთ პროექტზე, რომელიც ჩემი პირადი ისტორიიდან დაიბადა. მას ქვია Pets in Tbilisi. ეს არის საქველმოქმედო პლატფორმა, რომელიც ეხმარება ცხოველებს იპოვოს ის ადამიანი, რომელიც მას შეიყვარებს. ჩვენს ოჯახში არის კატა პლუშა, რომელმაც სამი პატარა კნუტი გააჩინა. და ჩვენ გაგვიჩნდა იდეა ერთი კნუტი გავაჩუქოთ და მივცეთ იმ ადამიანს, ვისაც რეალურად მოეწონება და შეუყვარდება. მაგრამ ეს არ არის პროსტა ცხოველების გაჩუქება. ეს არის უნიკალური სისტემა. ჩვენ ვიწყებთ სიკეთის აუქციონს, სადაც შეუძლია ყველა მონაწილეებს დაწეროს წერილი, რატომ უნდა აიყვანოს ჩემი კატა შვილად და მივცე მაგას და შესწიროს რაღაცა თანხა იმ აუქციონს, რომელიც ჩატარდება 15 თებერვალს. ნახევარი თანხა წავა დახმარებაზე. მე თვითონ ვიპოვე იმ ადამიანს, იმ ოჯახს, იმ ორგანიზაციას ან პროექტს, რომელსაც სჭირდება ეს დახმარება და დავეხმარები. მთლიან ინფორმაციას დავწერ და გამოვაქვეყნებ ჩვენს პლატფორმაზე. ვიდეოებს და სურათებს.